Edarciașul de samtăru programă samagaierti anul ma comitet ma mchari da ucira. Mai am de sagare usac meta ministru bis candidat. Candidat ma misi ucca bis prioritate pse de samamalu gedmem zei saubra. Mohsene bisham de xtoma kit ho pasuhis regim și gakrzal de deputate bis cirita de interesi o sakartolos eurointegrație sagare ucursis emigrante bis arceu nepsimonați leu bis de ocupații sakit habit. Xtomis detalips de mchari ta poziție spirda pe retarși ahla manena de uce gakot snobs manena gispent. Sami comitetis gaertianebul stomaze sagaro sakmeta ministrobis candidatis mosmena titkmis 4 saatis ganmalobashi urtiertbraldebebis rejimshi mimdinareobda, tumtsa aghsanishnavia is fakti ro im dros rodesats Ilia Darchiashvili deputatebis kitvebs pasukhobda opozitsiis didi natsilis stomaze ukve agar imqopeboda martveli gundis oponentebi kartul otsnebas chinetan strategiuli partnerobis gamo akritikeben da atskhadeben rom 9 datkmis shesruleba da evrokavshirshi integratsia Martoli gundis politicuri interesepsi arshedis, martoli gundis oponentebi amis dasturad asaheleben agmosavlis partnerobis indeksis angarish romlis mikhedvitat sakartvelo mesame adgilzea da Moldovas da Ukrainas chamorcheba oponentebis kritikas sagareo sakmeta ministrobis kandidati aridebs da oponentebs moutsodebs ekspertebis shepasebis natsvlad sakartvelos realur progres evrokavshiris angarishebshi gaetsnom da sazogadoeba shetsdomashi nushekhav კიდევ ერთი სადაო თემა ემიგრანტების საკითხი იყო ოპოზიციას საზღვარგარეთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას და ემიგრანტებისთვის ელექტრონული არჩევნების ჩატარებას ითხოვს დავით დარჩიაშვილი ელექტრონული არჩევნების გამართვას არ მიიჩნევს მიზანშეწონილად და აცხადებს რომ საარჩევნო უბნების საზღვარგარეთ დადგენილი წესით გაიხსნება და ოპოზიცია ამ თემის სპეკულირებით პოლიტიკურ ქულებს ვერ დაიწერს რაჩეხება ჩინეთს საგარეო საქმეთა ministrobis კანდიდატის თქმით ჩინეთთან ამერიკაც და ევროკავშირის მჭიდროდ თანამშრომლობენ და ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოს საგარეო პრიორიტეტების შეცვლას არნიშნავს სხდომაზე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ასევე დაინტერესდნენ უკრაინაში ილია დარჩიაშვილი ამ დრომდე რატომ არ ჩავიდა რასაც მათ ქართული ოცნების დეპუტატებმა ის საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი შეახსენეს უკრაინაში, რომელსაც ნაციონალურმა მოძრაობამ ბოიკოტი გამოუცხადა. ინსინუაციები მიდის იმასთან დაკავშირებით, რომ დისტანციური არჩევნები და ეს აბსურდია. საფრანგეთს ჰქონდა და საფრანგეთმაც კი მოხსნა იმის შიშით, რომ რუსეთის შეიძლება ჩარევა მომხდარიყო. და მე მაინტერესებს საკონსულო აღრიცხვაზე ადამიანების აღვანასთან დაკავშირებით გვაქვს მზარდი დინამიკა. 800,000-ზე მეტი ჩვენი თანამოქალაქე გავიდა 2012 წლის შემდგომ მოუწია მას წასვლა საქართველოდან. ისინი არიან სხვადასხვა ქვეყნებში და დღეს ისინი ითხოვენ, რომ საარჩევნო ხმის უფლების რეალიზება მოახდინონ. მათ რომ მოახდინონ საარჩევნო ხმის უფლების რეალიზება, ამისთვის აუცილებელია საგარეო საქმეთა სამინისტრომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ერთად გახსნას, რაც შეიძლება მეტი საარჩევნო უბანი, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. ყველას ჭირდება პასუხი. Აპირებს საგარეო საქმეთა სამინისტრო რომ გახსნას საარჩევნო უბნები იმ ქალაქებში, სადაც ბევრი საქართველოს მოქალაქეა, თუ არ აპირებს. ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო კოორდინაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო აუცილებლად დაეხმარება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, როგორც მანამდე არჩევნების ადმინისტრების და წარმატებით ჩატარებაში. ბევრჯერ დაისვა აქ მოქალაქეების რეგისტრაციასა და უბნებთან დაკავშირებით, ეს მგონია, რომ პოლიტიკური სპეკულაცია ჩვენი ოპონენტების მხრიდან. უბნები გაიხსნება კანონით დადგენილი წესით. საგარეო საქმეთა მინისტრი გამოვიდა, ისაუბრა იმაზე, რომ არის პრიორიტეტი ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყება, თუმცა არ განუმარტია საზოგადოებისთვის როგორ აპირებს მის ხელისუფლება ამის უზრუნველყოფას. დღეს, როდესაც ჩვენ დიახ, არ ვიცი რა გაგიკვირდა და რა გეწყინათ, ჩამორჩებით მოლდოვას და უკრაინას, იმიტომ რომ ეს ქვეყნები უკვე აწარმოებენ მოლაპარაკებებს გაწევრიანებაზე და ჩვენ ჯერ არ ვიცით როდის გავხსნით ამ მოლაპარაკებებს. ითხოვს თუ არა ვინმე ჩვენგან მეორე ფრონტის გახსნას, რომ მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე დაიწყოს. გაინტერესებთ, როგორ გავხსნით ჩვენ მოლაპარაკებებს, მიიღეთ მონაწილეობა და თქვენ
ამის შესახებ გესოდინებათ. Თუ რეალურად შეფასებები გინდა და ნახოთ საქართველოს პროგრესი, წაიკითხეთ ევროკავშირის ანგარიში, რაც შეეხება ამ ინდექსს, რომელზეც თქვენ აპელირებთ უკვე რამდენი ხანია და თქვენი შესაბამისი მედია ამას ატრიალებს. Ეს ანგარიში, ამ ანგარის არანაირი კავშირი არ აქვს ევროკავშირთან, ამ ევროკავშირის მხრიდანაც იყო ამის შეფასება და თვითონ პლატფორმაც კი არ იღებს ამ ანგარიზე პასუხისგებლობას, რადგან ექსპერტების მიერ შექმნილი დოკუმენტი, რომელიც გამოხატავს შეფასებებს, ეს ეკუთვნით თავად ექსპერტებს და ამ ინფორმაციის, ასე ვთქვათ, სიზუსტესთან დაკავშირებით ვერ იღებს თავად სამოქალაქო პლატფორმა პასუხისგებლობას. ხშირ შემთხვევაში საკითხი წარმოჩენა ხდება ესე, რომ საქართველო, რომლის მთავარი სტრატეგიული მიზანი ნათელია და გასაგებია, რომ არის ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრირება, ეს ეწინააღმდეგება თუ არა იმას, რომ საქართველო სხვა მიმართულებითაც აწარმოოს თავის საგარეო პოლიტიკა ქვეყნის ეროვნული ინტერესების ყველა ფართო სპექტრის გათვალისწინებით. და ეს მიმართულება უნდა იყოს თუ არა კიდევ უფრო მეტად გავრცელებული. ეხება ეს ჩინეთსაც, ცენტრალური აზიის ქვეყნებსაც. ჩვენ ჰქონდა სამთავრობო დონეზე ძალიან დინამიური ვიზიტები, ურთიერთობები, დინამიური და ვიზიტები შუა აზიაში. მივიღეთ საპასუხო ვიზიტებიც და მიგვაჩნია, რომ სწორედ ცენტრალურ შუა დერეფნის მნიშვნელობა გადის ჩინეთის მონაწილეობაზე ამ პროცესში და შუა აზიის ქვეყნების ჩართულობაზე. ჩინეთთან ურთიერთობების გაღრმავებას ძალიან ბევრი სახელმწიფო ცდილობს. ჩვენ ნახეთ ევროკავშირის ჩინეთის სამიტი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩატარებული, ასე ვთქვათ, ლიდერების დონეზე შეხვედრა და კიდევ ბევრი სხვა ქვეყანა. ტატუნაშვილი 4000-ის სიის გაფართოებაზე აქ არაფერი არ თქმულა და მაინტერესებს, თუ მუშაობთ მთავრობაში, გინდა თქვენ გაქვთ ამ კუთხით როლი, რომ თამაზ გინტურის კვლელები თუ შესაძლოა გამოავლინა და შესაბამისმა უწყებებმა გაუგებარია ჩემთვის შეფასებები. ბიჭვინთის აგარაკები და ის ტერიტორიები, რომელიც უკანონოდ გადაეცა რუსეთს, რას ვარქმევთ ამას? ვისაუბრე, ამუდან მნიშვნელოვანია საგარეო საქმეთა სამინისტროს მუშაობის პროცესში სუვერენიტეტის გამტკიცების, ასე ვთქვათ, მიმართულებით კონკრეტული აქტივობების განხორციელება. ჩვენ ხშირ შემთხვევაში ჩვენი ოპონენტებისგან განსხვავებით პოლიტიკური განცხადებების პარალელურად გვირჩევნია, რომ ვიმუშაოთ ჩვენს პარტნიორებთან. ბატონო ილია, თქვენ კიდევ ერთხელ არ მეპასუხეთ ჩემს კითხვაზე და გაიქეცთ პირდაპირ, შეიძლება შევაფასოთ ჩემს კითხვას, რატომ არ ჩახვედით 2 წლის განმავლობაში უკრაინაში? მე მინდა მოგმართოთ, რა თქმა უნდა, რიტორიკული შეკითხვით. როდესაც შალვა პაპუაშვილმა გადაწყვიტა, რომ ჩვენ ყოფილიყავით რიგით მეორე ბრიტანეთის შემდეგ საპარლამენტო დელეგაცია, ირპენსა და ბუჩას ცეცხლი ეკიდა, გვამები იყო ცხელი, დამწვარი იყო და იმიტომ კოლექტიურ სასაფლაოებში ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა ამ დელეგაციაში. თქვენ რატო არ წამოხვედით? შეგეშინდათ? შეგახსენებთ, რომ ილია დარჩიაშვილი და სამთავრობო პროგრამას მადლობა, მანანა. მანანა დევაძე იყო პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში.